არ უშლით თქვენ კაცო, ერთად ვიყოთ, ვილოცოთ, იმათაც ილოცონ თავის იმაში, რა ქვია, მეჩეთში და ჩვენ ვილოცოთ ჩვენს ეკლესიაში. მარა აქანა არ შეიძლება. Გვერდზე დადგან, აგერ ჩვენ გვერდზე დავდგით იქ, რა ქვია, ეკლესია რომ ვინმეს ხელი არ შეეშალოთ, არა ან ჩვენ ხელი არ შეგვეშალოთ ლოცვაზე. ხო და აი შენონ შევიდნენ და ილოცო რამდენი წუთად, ახლაც აქვს, ახლაც არის იქ, ახლაც არის მეჩეთ. Şey bir de ilotu oranda ilotu. Doğru da hala yaşanında ilotu değil.